საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის Fab Lab-ისა და ოჰაიოს ცინცინატის უნივერსიტეტის ერთობლივი მასტერკლასი და შემდგომ ვორქშოპი თემით ფენომენოლოგია არქიტექტურაში, ფილოსოფია და დიზაინი არქიტექტორებისა და დიზაინერებისათვის გაიმართა. კურსი შეისწავლის ედმუნდ ჰუსერლისა და მარტინ ჰაიდეგერის ფილოსოფიას და მათ პოტენციურ გავლენას არქიტექტურაზე, როგორც ადგილის შემქმნელ ფენომენზე და მიზნად ისახავს სტუდენტებმა შეისწავლონ ის ინსტრუმენტები, რომლებიც მისცემს მათ საშუალებას შექმნან დიზაინი და სივრცე პოეტურად. ამასთან დაეხმარება მათ გააცნობიერონ საგნის არსი მისი განცდის თვალთახედვიდან. ვორქშოპს გაუძღვა ამერიკელი არქიტექტორი ოჰაიოს ცინცინატის უნივერსიტეტის არქიტექტურის მაგისტრი კონორ ბორჰარტი. პროექტის მიზანია ცინცინატის უნივერსიტეტმა გამოცდილება გაუზიაროს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს. ეს ვორქშოპები მნიშვნელოვანია ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. ამ თეორიის დიდი ნაწილი მათ უკვე იცოდნენ, მაგრამ დამატებით ცოდნასთან ერთად, რაც ამ ვორქშოპების მინდას არსებობდა მასწავლ თეორიას სხვა კუთხით და უფრო განსხვავებული ფორმით შეფასება. გამოხმაურება დიდია და ვფიქრობთ გავიმეოროთ ეს თემა თებერვალშიც, ასე ვთქვათ, უფრო დიდი მასშტაბით. ეს ალბათ იქნება საერთაშორისო დიზაინის სკოლა ბატონ ნიკასთან, შემდეგი სადღაც 15 თებერვალს გეგმავთ და შემდეგ კიდევ მარტში და ეს ყველაფერი მინდა ჩართულობით აღვნიშნო და მოუწოდო ჩვენ სტუდენტებს, რომ იაქტიურონ ამ ყველაფერში, რომ შემდეგ გამოიყენონ თუნდაც ჩვენი სივრცე ტექნიკური უნივერსიტეტის Fab Lab-ი იმისათვის, რომ რეალურად უკვე თავიანთი იდეები, თავიანთი ჩანახატები გადმოიტანონ უკვე და აქციონ პროტოტიპებად, აქ არის ამის საშუალება. Fab Lab-ი ტექნიკური უნივერსიტეტის მფლობელობაში 2018 წლიდან არის და ის აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით, თანამედროვე დაზგა-დანადგარებით და მომხმარებელს აძლევს შესაძლებლობას ინოვაციური იდეა რეალობად აქციოს და მისთვის სასურველი სატესტო პროდუქტი ან ნივთი დაამზადოს. ტექნიკური უნივერსიტეტის Fab Lab-ის მიზანია სტუდენტების დამწყები მეწარმეებისა და ინოვატორების ხელშეწყობა, რაც დაეხმარება და სტიმულს მისცემს ეკონომიკურ ზრდას. ასევე საზოგადოებას ინოვაციური პროდუქტებისა და სერვისების შექმნის შესაძლებლობას აძლევს. Fab Lab-ი ხელს უწყობს აი ამ ინოვაციური იდეების, კრეატიული იდეების განხორციელებას და ძალიან გვეხმარება არქიტექტურის ფაკულტეტს, მით უმეტეს რომ ამ Fab Lab-ში ჩართულები არიან ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტები და მათ აქვთ იმის შესაძლებლობა და სხვა შორის ბევრს არ აქვს ამის შესაძლებლობა, რომ აი ამ სამგაზომილებიანი პრინტერის საშუალებით განახორციელონ თავიანთი იდეები. ამ ტიპის ლაბორატორიები არის არქიტექტურის მომავალი და ყველა წამყვანი სკოლა, ყველა თანამედროვე სკოლა, ყველა ის სკოლა, რომელიც ორიენტირებული არის მომავალზე, რა თქმა უნდა, სწორედ იმ ტექნოლოგიების ათვისებას და სწავლებაში დანერგვასtildeობს, რაც Fab Lab-შია წარმოდგენილი. ეს არის ციფრული წარმოების ტექნოლოგიები და ამ ხრივ მე მგონი ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი